მშენებლობისა მადლობ თრომგვიყურებთ. დავიწყოთ მოკლე რემარკით ქვების როლის ტრადიციის შესახებ საქართველოში. Zustat ori drisim, batumi s-o zdame cute iarhma, ucna ori da, șezi leba, itko sensații ori informația gadasta, batumi s-o zdame tasah leba și am ucneli bune vrivi fenomeni și zahem. Sad shorobos sahudze, kvebis rola gzeldeba, ucna ori șem tkova, erti kori s-o indapik sirda. Uhelave arseba sahudze, kvebis drisit da gamit ușen zbolo ori drisgan malo bașe, kvebis svena șecerda, tumca drisgan ahuda. Sahlis bim debare teritorias, ucna ori sahati an režim șure, hris policii stanem șumlebi, specialurat gaz ori nul zaglep tanel tadit saven, tumca raime klas verni adres. Ucna ori șem tkova, policii ota tanda strabita tkodeba, samartal dam sole bebira tkau bașe, kva bian rom, hedaven kvebis sahlis sahurov sada ezos bim debare teritorias de davardna, tumca strolis traiectoria. Sahurauze dacia muli kvebis, kvebis kanganswabit zirsar wardeba. Kartsulebuli informacii, kvebis experti za chautarda da mati aramitseri zarmomavloba dadginda. Gavime ore, pes informacia ori dristin gavrselda. Gzeldeba tvora, kvebis rola batumi zurehis dasahlebashi ucnobia. Samogirot kvebis tsueni sahali kera, dges kartlshi. Karletis dasahlebashi aghmichto. Ogon damjerat kvebis sruliat banaluri, mitseri zarmomavloba echus arizvos. Zustata atsnobili trajektoria, samiznet da mizanit. Batumizgan განსხვავებით, Karalichi, kvebis rolis epicentrs, policiis წარმომადგენლები მით უმეტეს ძაღლებით არიცავდნენ და ამიტომ იმის მიუხედავად, რომ კასროლიები საქართველოს მოქალაქეები არიან და არა ანდრომედას ნისლეულიდან მოვლენილი მწვანე კაცუნები, ჯერჯერობით დაკავებული არავინაა. შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ ეტაპზე, როგორც განცხადებაშია ნათქვამი, მომხდარ ფაქტში მონაწილე პირების იდენტიფიცირებაზე მუშაობს. რთული საქმეა, რამდენი დრო დასჭირდება ჩვენ სანახებო პოლიცია საგამოძიებო ღონისძიებების გასატარებლად. ისე კი ნებისმიერ მსურველს, ვისაც კომპიუტერი და ინტერნეტში შესვლის შესაძლებლობა შეუძლია ზუსტად 2 წუთში გაარკვიოს დღევანდელი გმირების ვინაობა. Ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ დაგისახელოთ ის გვარები, რომლებიც ამოიჩნეს ჩვენმა ჩვენ ქართული ოცნების წევრებმა. Კერძოდ ესენი გახლავთ: ვინმე გიგლა გოჩაშვილი, მიდოდაშვილი ვანო, ვინმე ბესო კახნიაშვილი, ლევან მაისურაძე, ბასიშვილი ბადრი, ეს გახლავთ პარლამენტის წევრი, რომელიც ასევე მისი მანქანაც დაფიქსირდა ამ ტერიტორიაზე და ეს ხალხი პირდაპირ იყო დაგეშილი ქართული ოცნების ლიდერების და მათი მხარდამჭერების წინააღმდეგ. Რა მეთოდებით მუშაობს პოლიცია, უცნობია, თუმცა მეცხრე არხის არქივში არსებობს ჩანაწერი, რომელშიც იდენტიფიცირების პროცესია ნაჩვენები. Ალბათ თუ ასე იყო, იმ ქვებში რომელია ის ქვა? ბაჩო ნერტი? აი ეს და პოლიტიკა საქართველოსთვის უცხო კომბინაცია არ არის. Პროლეტარიატის იარაღის მსხვერპლი თავის დროზე ნაციონალური მოძრაობაც გახდა, თუმცა მაშინ დღევანდელი მმართველები ოპოზიციაში იყვნენ. Როგორც ჩანს, ათწლიანი პერიოდის განმავლობაში ჩვენ ქვეყანაში ბევრი არაფერი შეცვლა. ხელისუფლება ისევ ქვის ხანაშია. სამართლიანობისთვის უნდა ითქვას, რომ ნაციონალურ მოძრაობას ყავს მომხრეები, რომლებიც ქვებს არისვრიან, თუმცა მათი ქცევის ცხერა ზოგ შემთხვევაში სჯობს ქვა თვალში მოხვდეს, რომ ვერაფერი დაინახოს. Ხამოვიდა ივანიშვილი დაალაგებულ ქვეყანაში, აქამდე სად იყო? რუსებმა გამოგზავნეს, არ გმინდა და იმიტომ მოვედი. სააკაშვილის ამდე ნიხტის შრომას ხალხი უგდებს და ხალხი. ეგრეა, ივანიშვილი არ მინდა, ხალხი ხო შეიძლება რომ გამოგზავნეს. ნაციონალი ვარ, რა თქმა უნდა. ჩვენი ფაქტიურობ თქვა. ჩვენი ფაქტიურობ, რა თქმა უნდა, ჩემი, ეს არის ჩემი, აი, ჩემი მოსაზრება და ჩემი თემამშობიტო, მე არავისთან მოგზავნილი არავარ, როგორც ხლები. ეს იყო რემარკა ნახევრად ხმურობის. სერიოზულად თუ ვილაპარაკებთ, კარალიჩი დღეს 13 ადამიანი დაშავდა. სასტიკად ცემის შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი საბაციძიკაშვილი, ინფოცხრას ჟურნალისტი რეზო ნადირაძე და ოპერატორი რეზო ალექსიძე. რეზო ნადირაძე მატრიცის პირდაპირ ეთერში გორიდან გვერდება. საღამშვიდობისა, რეზო, პირველ რიგში როგორ გრძნობ თავს, რადგან ჩართვაზე დგახა, როგორ დაზიანება არც სერიოზული აღმოჩნდა? გამარჯობათ, მოგესალმებით. Ara, ეხლა უკეთესად ვართ.
როგორ არის საბას მდგომარეობა, რამდენთას ვიცი, საბა იყო ძალიან ძიმეთ. დიახ, საბას მდგომარეობა სამ ეტაპისთვის დამაკმაყოფილებელია. რა შეიძლება იმ დანარჩენ სამ ადამიანს, რომლებიც თუ ჟურნალისტები არ არიან, ტვინის შერყევაზე იყო საუბარი, თუ არის რაიმე ძიმე დაზიანებები? დიახ, ზოგიერთ მათგანს აღენიშნება ტვინის შერყევა და ზოგიერთ მათგანს აქვს სხეულის მსუბუქი დაზიანება. ეს რამდენთას მომიცი, თქვენ უშუალოდ ამ ინციდენტის დროს იქ ადგილზე არ იყავით და უკვე ცოტა მოგვიანებით მიხვედით. რა მოხდა კონკრეტულად? ვინ იყო ის ხალხი, ვის დაგესხა თავზე? თუ შეგიძლიათ მათი იდენტიფიცირება გვიცანით ვინმე. დიახ, მოგახსენებთ, ანუ ჩვენ თავდაპირველად ვიმყოფებოდით გორში ვერხვების ჩასახლებაში დევნილებთან, სადაც ვერხვების ჩასახლების მამასახლისი პირადად მე ინფოცხრის კადრებში ჩანს, ჩვენ გვაქვს გადაღებული, კომენტარში მეუბნება, რომ შენ მემუქრება, რომ ვეღარ გავივლიდი იმ ტერიტორიაზე, ეს ხდება ინციდენტიდან 2 საათით ადრე. შემდეგ ჩვენ უკვე წამოვედით, ვამონტაჟებდით მასალას, როდესაც ჩვენმა ჟურნალისტმა შორენა ხაბელაშვილმა დამირეკა და მთხოვა, რომ სასწრაფო სულიყავი კარალეთის ჩასახლებაში, რადგან ისინი ვეღარ ახერხებდნენ ფაქტობრივად მუშაობას და ამბობდა იმას, რომ უცნობმა პიროვნებებმა ჟურნალისტებს დაგვიშინეს ქვები და დაგვიმტრიეს აპარატურა. ჩვენ რა თქმა უნდა გავეშურეთ ადგილზე, სადაც უკვე სიტუაცია მეტნაკლებად დაწყნარებული იყო და მე პირადად ერთ-ერთ ქალბატონს წერდი, რომელიც ინტერვიუში მეუბნეოდა, რომ უცნობი პიროვნებები გამოჩნდნენ ჩასახლებაში, რომლებმაც ქართული ოცნების წევრებს ხვევი დაუშინეს. ამის შემდეგ უკვე ჩვენ დავინახეთ, მე და ჩემმა ოპერატორმა ლექსო ალექსიძემ, რომ ჩვენსკენ შეძახილით გაუმარჯოს მიშას, მორბოდა 15 ადამიანი, რომლებმაც ჩვენ მოგვაყენეს ფიზიკური დარტყმა, ანუ დაგვარტყეს თავის არეში და შემდეგ მე გავიქეცი, გამომეკიდა ორი პიროვნება და საბედნიეროდ მოვასწარი მანქანაში ჩაჯდომა, მაგრამ სამწუხაროდ მათ ვერ გადაურჩათ ჩემი ოპერატორი ლექსო ალექსიძე, რომლებმაც სული ამ სიტყვის მნიშვნელობით წიწქვეშ წაიგდეს ოპერატორი და მთელი დაუნდობლად ურტყავდნენ მას. რეზო, ხომ არ იცანით რომელიმე თავდამსხმელი? ხომ არ იცით ვინ იყო ის, თქო, პიროვნება თუ არის დადგენილი? მე სახელი და გვარი ნამდვილად არ ვიცი ამ პიროვნების, მაგრამ ერთ-ერთი პიროვნება, რომელიც ჩვენს მიმართ ფიზიკურ ძალადობას ახორციელებდა, შევნიშნეთ, ჩვენ როგორ წეღან გითხარით ვერხვების დასახლებაში, როცა ვიმყოფებოდით ჩვენ და ამ პიროვნების კადრებიც გვაქვს, სამართალდამცავებს თუ აინტერესებთ, მივაწვდით ამ ვიდეო მასალას. რამდენადაც ვიცი, თქვენ იყავით დაბარებული პოლიციაში და დაკითხეს კიდევაც ამ ინციდენტთან დაკავშირებით. არ მოუთხოვიათ ეს კადრები სამართალდამცველებს? არ დააინტერესებს გადაღებულ მასალა? სამწუხაროდ სამართალდამცავებს იმის მიუხედავად, რომ იცოდნენ, რომ ჩვენ აღნიშნული კადრები გვქონდა, არ მოუთხოვიათ აღნიშნული კადრები. რაც შეეხება დაკითხვას, მეც და ჩემი ოპერატორიც ლექსო ალექსიძეც 2 საათის განმავლობაში ვიკითხებოდით პოლიციელების მიმართ. არ მოუყევით მე, რომ მაქვს მასალა, რომელზეც აღბეჭდილი ადამიანი, ვინც ხელი დამარტყა, შემიძლია მოგაწოდოთ, შესთავაზეთ თუ არა პოლიციას? კი, შევთავაზეთ ეს პოლიციელს, გამომძიებელს, მაგრამ გამომძიებელმა თქვა, რომ ამას ჩვენ თვითონ გავაკეთებთ მოგვიანებით და დაგიბარებთ ამ ოცნებაზე. ანუ თქვენი დახმარება მათ არ ჭირდებათ. რა მდგომარეობა ახლა გურში? ანუ როგორც აღმოჩნდა, ამ ეტაპისთვის სიმშვიდეა გურში. მე მინდა ვუთხრა ამ პიროვნებებს, ვინც ამით ცდილობს, რომ თითქოს დაგვაშინოს, რომ ჩვენ ხვალიდან ჩვეულ რეჟიმში განვაგრძობთ მუშაობას უფრო შემართებით. დიდი მადლობა, რეზო ნადირაძე გვერდებოდა ინფოცხრა ჟურნალისტი გორიდან. ჟურნალისტებზე თავდასხმის შემთხვევებზე საუბარს განვაგრძობთ სტუდიის სტუმრებთან, ეს მატრიცაში სახალხო დამცველის წარმომადგენელი სოფო ბენაშვილი და ინფოცხრა ჟურნალისტი ეკა დუღლაძე. სამშვიდობისა ქალბატონებო, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ეკასგან დავიწყებ სოფო, თქვენ თამოდის მომხდი ეკა. ფილმა ქვეყანამ ნახა ალბათ ის კადრები, როგორ დაგზდებდნენ ის ადამიანები კამერებით, რა ერქვა, ბიჭიკო და რა, კალისტრატე. როგორ დამთავრდა ეგ ამბავი? ესე აქამდე მაინც არ მივიდა საბედნიეროდ. არა, მე მათ გუშინ შევხვდი, მთელი დღეს მანძილზე ჩემთან ერთად იმყოფებოდნენ. დილით როცა შევამჩნიე ნაციონალური მოძრაობის წინ შეკრებილი პედაგოგები და სკოლის დირექტორები, გადავწყვიტე გამერკვია რა ტიპის შეხვედრაზე იმყოფებოდნენ. რამოდენმე წუთში გამოჩნდნენ ჩემი კალისტრატე და თქვენი კოლეგები. ჩემი კოლეგები. თქვენი ამალა. 7 ადამიანი, 5 კამერით, 2 ჟურნალისტი. იგივე ფორმით, იგივე კითხვებით. თუმცა ალბათ საზოგადოება მიცის, ჩემი პოზიცია არ შეიძლება უპასუხო კითხვებზე მათ, ვინც ამას არ იმსახურებს.
არანაირი რეაქცია არ გვაქვს მქმედებაზე, უბრალოდ შემასწონებელი იყო ის, რაც შემდგომ მოხდა. ორი საათის მანძილზე განუწყვეტლი დაყვებოდნენ ქალაქის ცენტრში ეს ადამიანები და ნაციონალური მოძრაობის ოფისი მდებარეობს პოლიციის შენობის გვერდით, ქალაქის ცენტრში. მას შემდეგ, რაც გარშემო შემოკრებებმა უბრალო მოქალაქეებმა გადაწყვიტეს პროტესტი გამოეხატათ ამ ქმედებაზე, არ იყო აქ ვინმე დაცვაზე საუბარი, მე არ ვიცი ისინი ვინ არიან, იმ დღეს პირველად დავინახეს მამაკაცები, გადაწყვიტეს დაეფიქსირებიათ, თავიანთი მოქალაქეობრივი მოვალეობა შეასრულეს და მათთან მივიდნენ და უთხრეს, რომ ეს იყო ამაზრზენი და ამის გაგრძელება არ შეიძლებოდა. ისინი მათთანაც ისე ურთიერთობდნენ, როგორც ჩემთან, ანუ მიდიოდნენ კონტაქტში ახლოს, მიკროფონი მქონდათ ძალიან ახლოს და ამან გამოიწვია ძალიან რესპონდენტების გაღიზიანება, შევიდნენ კონფლიქტში. ჭუბამდე მივიდა საქმე და ამან მაფიქრებინა, რომ იქნებ პოლიციას მიმართო. Martali am colaferat cu Damien Magram. Iknă belodebian rom, ce mi nabiji pirueli ikos. Mi vedi poliția san vitxove dakhmareba. Tan mam poen hoti kamera da anu es. Egret odebuli media jgupis zarmadgenlebi, iseni ar moridebian poliției shenoba. Chemtan ertat mividnen. Mas shemdeg raks uprosma mitkha rom, ai tsira oficialurat unda gaaketo, me davtanxti amaze dac mi vedi. Chemi operatori am periodis mandilze rats me shegmint viqavi igivenairi givi sakhis kitkhvebs usvalden zetolis kvesh qavdat. Ყველა ოფიციალური დოკუმენტი შევადგინე, ამის შემდეგ გამოვედი გარეთ, ისინი ჩაოლებრივად დამხვდნენ, რა გააკეთე, რა შეხედე, შიგნით ცინიზმით, ირონიით. ამის შემდეგ რამოდენიმე წუთში ისევ შებრუნდნენ და ვითხოვე, რომ აი თუ შეიძლება რეაგირება კონკრეტულ ფაქტზე, მოვითხოვე პოლიციის უფროსი, რომელსაც უბრალოდ რკინის კარებს მიღმა გამოსულიყვნენ და დაენახათ თუ რა ხდებოდა. არავინ არ ისურვა გარეთ გამოხედვა. მორიგე მითხრა, ქალბატონო, იცით რა თქვენ, მოგვიანებით დაგირეკავთ. ანუ კონკრეტულ ქმედებაზე არავინ არ ისურვა გარეთ გამოხედვა. ამის შემდეგ ჩვენ იძულებული გავხდით საპატრულო სამსახურისთვის მოგვემართა. მიმართეთ საპატრულო სამსახურს, მოგვიანებით, მაგრამ მოვიდა საპატრულო სამსახური. ძალიან გააღიზიანა იმან, რომ იცით, მე ვინ დამირეკა, ვინ შემაწუხა ამ ტონით, რომ ეს ასე იყო. ვთხარეთ, რომ გჭირდებოდა დახმარება. დაიწყეს ოქმის შედგენა, მას შემდეგ, რაც დავინტერესდით, თუ რა სახის ოქმზე იყო საუბარი, ჩასხდნენ მანქანაში, დაიწყეს ხელმეორე ოქმის შედგენა. შეადგინეს ხელმეორე ოქმი. Ვთხოვეთ, რომ წაეკითხათ, რომ ამის შემდეგ ჩვენ ხელის მოწერის პროცედურა გაგრძელებულიყო. ამ დროს საპატრულო სამსახურის თანამშრომლეს დაურეკა ტელეფონზე უცნობმა პიროვნებამ, ანიშნა მეორე სასწრაფოდ მანქანაში და ესეთი ის მოგვაძახეს, არა წერტ ხომ ხელს, ხომ არა წერტ, ნუ მივყევით როგორ არა იქნება, ოქმი მოგცეთ და უკომენტაროდ გაიქცენ. ამ დრომდე ისინი გვეუბნებოდნენ, რომ ჩვენ მას მანქანის ნომერი გადავეცეთ, კონკრეტული ამ პიროვნებების ორი მანქანა, რომელიც 100 მეტრში იდგა იქვე. და ნომრის გადაცემა ადამიანებიდანაა გარშემო, სახელზე ყველა იცნობს, სახელები ვიცით, გვარები. სახელები ვიცით და გვარები. ზესტაფონი არ არის, ეხა ნიუ-იორკი, რომ იქ ვიღაცას არის ისროლის, ხო? ყველა ეს იყო ცინიზმი, როცა ისინი მაშორებიდანაა და გიყურებენ ირონიით, რომ აი აქ ავართ და რეაგირება. ანუ ჩვენ ხელშეუხებლები ვართ. გაახთან პატრულის გაქცევის კადრები გაახთან. ყველაფერი აბსოლუტურად, რასაც საუბრობ, მაგ ფრის კადრი უწყვეტათ. 2 საათი არ გამართულა ჩემი ოპერატორის კამერა და მუდმივ რეჟიმში ვიღებდით. მას შემდეგ, რაც ვთხოვე, რომ აი 100 მეტრში დგანან, ჩვენ მივბრუნდით ისევ მათთან, ანუ გააგრძელეს კონფლიქტი. პატრულის გაქცევის შემდეგაც მე გადავწყვიტე ეს კადრები გადმომეგზავნა ჩემი ხელმძღვანელობისთვის. ქალაქიდან მოშორებით მაქ სახლი, სოფელში, სადაც ცხოვრობ, სადაც ჩემი მშობლები ცხოვრობენ. ძალიან გამაღიზიანებელია ის, რომ ანუ რაღაც ხომ მოხდა და დამთავრდა სამუშაო საათები, პატარა შვილი მყავს, გადაწყვიტა რაღაც ბორბუშელა, რომ ხელცარიალი არ მივსულიყავი, შემომყვენ იგივე ფორმით მაღაზიაში, რა სყიდულობ, სად მიდიხარ, რას აკეთებ და გამომყვენ სახლამდე. სოფოს ვინოკითხო ეგ ამაპატე თქვენ ისტორიას და სოფო, ეს ყველაფერი რაღაც მომენტში სახალისო იყო თავიდან. Მაგრამ მე როდესაც ესე გაგრძელდა და არასდროს არ დამთავრდა და ეხლა რასაც ეკაკვება, რომ პრაქტიკულად სახლში ვერ მიდის ადამიანები უბრალოდ. ხო, ეს უკვე სასაცილო აღარ არის. დიდი ხანი არ არის სასაცილო პრინციპში. მაგრამ სამართლებრივად არის თუ არა ეს დასჯადი მოქმედება? პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. ეკას ფაქტი ჩვენთვის კარგად არის ცნობილი, ეკა დღესაც იმყოფებოდა ჩვენთან ოფისში და მოგვეწოდა ის დამატებითი ინფორმაცია, რომელიც აი ამ გარემოებებს უკავშირდება. რაც შეეხება იმას, სასაცილოა თუ არა, ნამდვილად ეს ფაქტი არ არის სასაცილო. ერთი ფაქტორია გასათვალისწინებელი აქ, რომ ეს ადამიანები მოქმედებენ როგორც ჟურნალისტები და სწავენ როგორც ჟურნალისტები, ისე კითხობს. რა თქმა უნდა, უდავოა, რომ ნებისმიერ ჟურნალისტს უნდა ჰქონდეს საშუალება
გამოიპოვოს მისთვის საინტერესო ინფორმაცია, სამი პროფესიული საქმიანობა. სწორედ ამაშია საუბარი, რომ აქაც არსებობს საზღვრები, აღნიშნული არ წარმოადგენს აბსოლუტურ უფლებას და ნებისმიერი ხერხით ან ნებისმიერი მოქმედებით არ არის უზრუნველყოფილი ხომ ეს უფლება. ჟურნალისტის ქმედებებსაც გარკვეული საზღვარი და ისიც ვალდებულია იმოქმედოს კანონის ჩარჩოში. მე რამდენიც ხომ არც არის გარკვეული სახე არის ჟურნალისტები თუ არა, მაგრამ თავი დავნებოთ დაუშვათ არიან. Storet ai am șem tchovacev sau brobne. Radkvonda, im șem tchovacev rodisat cu sau barigok, si mazero adamieni, ara samu șau dros, mi e marte pa sahši da mas, ara zleven gadat, gile bi sa șuale bas, akver vi sau brebti mazero, este absolut un mispirat tchovre bi sa șau heblo bi star govar, este elementarul atom. Ce ne cam avea asta? La calificație, ari huliginoba, aris. Calificație, concretul de calificație, smice ma mi albat gamicir de batunța me, n-am dilat. შემიძლია ერთნიშნულოვნად გამოაცხადო, რომ ეს ყველაფერი ცდება ჟურნალისტის ქმედებებს და მისთვის მინიჭებულ უფლებას მოსილებს. ასე ძალიან საინტერესო არის. მაგრამ ჩაგერთები, ცდება ჟურნალისტის ქმედებებს, ეს რაღაც ერთი ფორმულირებაა და ის, რომ ერთი ადამიანი დაძდებს მეორეს და აწუხებს ერთმანეთს. სწორედ ამაზე მაქვს საუბარი. ამას აქვს არაერთჯერადი ხასიათი, როგორც კადრებიდან ირკვევა და ამ შემთხვევაში ნამდვილად სამართალდამცავი ორგანოები არიან ვალდებულები ჩაერივნონ და რაც შეიძლება ეფექტური ღონისძიებები გაატარონ. მე ნამდვილად დავითანხმები ეკას. ჩემთვის გაცილებით საინტერესო იყო ის ფაქტი, თუ როგორ მოქმედებდა ამ შემთხვევაში სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლები. ჩვენ ახლა ვაანალიზებთ იმ ვიდეო კადრებს, რომელიც ეკა მოგვაწვა და სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ კარალიტის ფაქტები სწორედ იმ დროს განვითარდა, ჩვენ ოფისში იმყოფებოდა ეკადან გარკვეულწილად მოგვიწია ამ ფაქტებზეც გადართვა. სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლები, როგორც კადრებიდან ჩანდა, ანუ როგორც სულ მცირე უნდა დაინტერესებულიყვნენ და იმითი თუ რა ხდებოდა იქ. ნამდვილად პატრული, რომელიც ადგილზე მივიდა და როდესაც ეკა უთითებდა ვთქვათ იქ მყოფ ადამიანებზე, უნდა დაინტერესებულიყო და უნდა ანუ პატრული უნდა შეეცადოს გაერკვიოს სიტუაციაში, როგორც მინიმუმ რომ უნდა გაესაუბროს იმ მეორე მხარეს. თუმცა როგორც კადრებიდან ერთის მხრივ ჩანს, მსგავს ფაქტებს ადგილი არ ქონია. სწორედ ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ და მოახლოეს ხანში გვექნება დასკვნა და გავაკეთებთ შესაბამის რეაგირება სწორედ სამართალდამცავთა ქმედებების შესახებ, როგორც ვთქვათ პოლიციის განყოფილებაში, ისე საპატრულო წარმომადგენლებზე, როდესაც გვაქვს საუბარი. თუმცა ეხლა ზუსტი კვალიფიკაცია, როგორც უკვე გითხარით, მე ხა გამიჭირდება იქ სანახავია ყველა კადრი, კითხვით ფორმულირება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეკა, რა მინდა კითხოთ. ამ ადამიანების სახელები და გვარები ხა ცნობილია. გავარკვიეთ, რომ ჭიათურაში, რაღაც ტელევიზიაში მუშაობენ, თუ მუშაობდნენ, თუ არა. ისევე ჭიათურის ტელევიზია. მასთან არსებული, თავის დროზე შეფასად არეგისტრირებული რაღაც მედია ჯგუფი. Tu ești jurnalist, tu ești gagerkviat, vistanarija, ne sad nu ne bi realurat, dacă aș fi rebuli, dar tu ari zrai, mi-e zapi. Ce ce asta e? Masala romel sad mi se nega ben, ide ba IT vise. Ești aris pasul. Tu vistanarija, ne sad nu ne bi realurat. Mi-a aris IT vise, mă urebu să o augustă. Mă urebu să o șanurat, ești aris IT vise. Ano, isra ce-am gag, am pirul ne bebi șasa. მუშაობთ, რა თქმა უნდა, დავადგინეთ, ვინ არიან, დავადგინეთ ყველაფერი და დამერწმუნდეთ, შემაწონაფერი ინფორმაცია გვაქვს. განეთ, ეხლა პირდაპირ ეხლა მომდინარეობს მუშაობა ამ საკითხთან დაკავშირებით, ჩემი კოლეგები ხოლმე გააგრძელებენ ამასთან მუშაობას და ჩვენ ვისაუბრებთ ამაზე. ჩვენ არ გვინდა შევეხოთ მათ პირადულს, ჩვენ არ გვინდათ მოვიქცეთ ისე, როგორც ისინი იქცევიან ჩვენ შემთხვევაში, ისინი დაინტერესდნენ ჩვენი პირადი ცხოვრებითაც და ძალიან უხეშად და ძალიან ცუდი ფორმით დაინტერესდნენ. როგორც მოხდები, მათ განსაკუთრებული პირადი ცხოვრება არ აქვს, თუ არ ჩავთვლით იმასაც თქვენ დაგზდებით ისე. და ჩვენ ვისვამენ პირად ცხოვრებაზე კითხვებს და ძალიან შეურაცხყოფელ კითხვებს გვისვამენ, როცა ცნობილია, რომ ჩემი მეუღლეც არის ჩვენ ჯგუფში ოპერატორი და ანუ მათ იციან ეს, ამიტომ როცა პროვოკაცია ჩემ შემთხვევაში არ გაჭრა და მე მათ რეაგირება არ გაუკეთებ, ისინი ეცადნენ ჩემი შეურაცხყოფით პირად კითხვებზე, ამით გამოვეწვიათ ჩემი მეუღლის პროვოცირება. გუშინდელ ფაქტთან დაკავშირებითაც ჩემ მეუღლეს შენობაში შეყვენდა, იცით რა, ეკამ და გარიგათ რაღაცა, ანუ მათ იციან ის ვინ არის და ცდილობენ ჩემ შემთხვევაში მე არ რეაგირებ მათ საქციელზე. დამიჯერეთ, ესენი არ არიან ხალხი, რომელსაც შეიძლება ადამიანმა რეაგირება გააკეთოს, მე შევწუნდი სამართალდამცავების საქციელზე. აბსოლუტურად დაუცველობის სინდრომია. ამას ხედავენ ჩემი რესპონდენტები, რომელსაც ინტერვიუს შემდეგ სახში უვარდებიან და აშინებენ. როცა მე ერთი ადამიანი, როგორც ერთი ქალბატონი მივდივარ და ყოველ დღე ვამშვიდებ მათ ოჯახს პიროვნულად, ნუ გეშინიათ,
akavar, damireket, horșeile ba medavdge, David Svatuiteulis, esho, anu, ala festavisi sa zvari, huaktara, ceșem tovași, ala, utrebas mi umartet, arena irini reagire, arena ir pakci arari, anu, șemat tunebeli, mati sakcieli arari, șemat tunebeli, a isrogorc mekce, ceni, kali samartal dam cavi. Stop, karaletis incidenti rugadovi, deci, israz dres mohta. Ise, tavi da ne budim na centru, da se spot koje bi strola atkla, tavi sta od schade, ha, mas arpiri kvalifikacije arčiv de baka, da mi je nekoj se spriz, angiži, an dam ne še uvijek lak, sva, huligani ma in sari, sul minim. Magram ise, tko je musme bit, ho, rezo sa, še iba arge smo da, mi vidim ne ragas izgada sa reba, da ici an adam jen romelic mat hel sušim, da ici an adam jen romelic mat dajem u kretu, še inak meti begar ka ivli, av gada vebuli es masala, ise policije ši, ikunen dak it hoze, še stava zes policije stelje es masala, da policije mutra arat, kveni masala argunje, čujem ti tu namaz gava koje. Zogada medija se zez olis kontekst či tu gano hilo tamas. Policijam hele bi daiba nada medija mi ušo, razgina ti zvukli, es Sam cuvarat mi-a uchidat imisarom, am bolu perioadă și când s-a cutrebit să agent, am fost scris, mi-am arătat duhot, vada stură, pamasrom, tahșir, tașem, tahove, bim, când s-a cutrebit regionul, jurnalist, abistuis, mușaba, ovotuis, problema s-ar mua agenda. Tu gai, se neptigive mai sis perioad, hom, ori sa mi o trimi, mi e troert manet, regiune psi, o, nu, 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 Celi saparaci da fixire bulia uzda adze meti pakti. Ucoa jurnalista profesiului sakmianobis helșeșlis. Da mati titkmis, anu 80% ar șemeșinde bamist kmis, e saris regionului jurnalisti. A gops randeni me tendenția asta în șeheba. Erti aris fizicuri și urat copa. Fizicuri și urat copa zo orguarati i copa, rogurt este ansa geromuhele, bis pridan horțiel de bai sam tuharo, dratkma unda, an aris sau Da, trebuie să-l iau, trebuie să-l iau, am imartul ebit ca amuzie, bebi. Tu an aris sau bari, erzori gitmo kala kebze, a sept cat utsnop irebze, rodesat vei raher heben jurnalist, ebi mat identificire bas, arisem trebuie rodesat mat profesor sakmianu bizgan horcile bași eșlebat helida, mesa me categorie, e absolut urata halimim dinareuba, e givei ca șem trebuie rodesat jurnalist, ebi rogorcisini tafsus odeben, ara nu. Realurat, Helsușlian, sunt jurnalist, stau anti profesiul, zic, mi-a numit Ganhorțele Bașie. Mračie Heba Samartal Damcaveb. Samartal Damcaveb, mi-am mers acartul, zahal, cu Damcaveb, scolul, tu sconda pretenzia, ima standa ca și robitrom, zalinil și rat, pacte urat as procent, zic, mi-a zis, treba cam o zeba. Tumca problema asta ar mua adgens, ramden at efecturia este cam o zeba, dar ramden și-am trăvașit geba realuri ședeghi, hom, că jurnalista bis mi-a mărt rodesat cu axum scavsi de anașauli în pacte bi. Asta vă guax cu zalia în șira, ce-am trăvașit rodesat ce în magalitat mi-a vicine într-o mare stor calificație asta a axat ghile. Ce-am zis că s-a mărt lisca odec și guax specialuri muhli, romeli țitualisti ne-a zis că s-a mărt lisca pasuhi în gheblopa jurnalistis profesiului sa cmianobis hălșeș listuis. Tumca zalia în șira, îi trebuie ca muzie ban hulic nu bistui, s-a înscheulit aziane bistui, s-a șemdec, da, s-a șemdec. Samț Uharod, mi-u hădavat imisar, ce-am avut tu spolom de vadevne, ptholme, stilop de polom de mi vadevne, tval curi, vina ida nu cu practica, gargat fi citrom, rogur te si trebuie ca muzie ban, mi vadevne, tval curi, da, n-a hot rașe de ghitrum de ca muzie ban, da, n-a hot rașe de ghitrum ban, da, Ai givet cu at video masalis metode bishem trovașe, cum tu ai sau probdit aralitis incidentis munatelis shem trovașe. Cuen maximaurot stilopt, cuen tviton mi vați odot, samartal dam ca web, sa ies video cadrebi, anu jurnalist ab scoptrom mu vați odot, da cuen gadaf, ce trata mat shem cum ar conde timist, mi sa șuale, parom at ar conde video masala, an ar da interesat am video. Tumța reagireba, rogurțu cu ghitharit, olaze seriozuli problema, romeli cesari, cesari, caci anu rebuli cam zebe. Am tot cuen da lian și sau au proptimă zero, ma ari sa aș garat nagleboba, efecturi gonizie pe pisar, tiar roi treba ca muzieba. Tumca meori, iar am denat efecturat teba reagireba, dar am denat gindeba, ce aș mare teba, am atunci ce scris am arhis sa cum e. Să ne vedem alu, dar le-am beurit sa sau urmă, mă grăbire sa asta, le-am beurit sa urmă, ne-am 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 be
და კომპლიმენტი გითხრათ იმისთვის, როგორი იქცევით ეთერში და მგონი ყველა ხედავს, რომ ის ადამიანები არ მინახა ის სიტყვები ხმარო ეთერში, რაც წარმოადგენენ. იმედია, რომ დაადგენთ ფინარიან და მათ კავშირებს და გვექნება კიდე საშუალება ამაზე ვისაუბროთ. სოფო, თქვენს გისურვებთ, რომ ეფექტურობა ამაღლდეს და ბოლოს და ბოლოს ვიღაც ამისთვის უნდა დაისაჯოს, იმიტომ რომ ასე ცხოვრება მართლა წარმოადგენენ და შეუძლებელი. სოფო ბენაშვილი სახალხო გამოსვლის აპარატიდან იყო ჩვენი სტუმარი და ეკა დუგლაძე, ჟურნალისტი, ინფო 9-ის წარმომადგენელი. გადაცემის შემდეგ ნაწილში კვლავ მედიაზე ზეწოლაზე ვისაუბრებთ. ამჯერად განხორციელების თემა ტელეკომპანია მაესტროსთან დაკავშირებული მოვლენები იქნება. მატრიცაში შალვა რამიშვილი რეკლამის შემდეგ. თემა, რომელსაც გადაცემის ამ ნაწილში ვისაუბრებთ, განსაკუთრებულ წარდგენას არ საჭიროებს. ვფიქრობ, ყველა მისის ის რაც ხდება მაესტროზე და ყველა ის რომ შალვა რამიშვილს. შალვა რამიშვილი დღეს ჩვენი სტუმარია. საღამოშიდობის შალვა, ყველა არ ვიცნობს, მაგრამ ყველა არ გიცნობ, არ მიცნობს, იმიტომ რომ ძალიან ბევრ სოფელში არ არის სატელიტური ანტენები და შესაბამისად იგვერს მეცხრე არ თავერც მაესტროს ვერ იჭერს. თუმცა მე მუშაობდი იმედზე, ისეთ კარგ განაცემას არ ვაკეთებდი, როგორც ახლა ვაკეთებ და ამიტომ ამ კუთხით შეიძლება მიცნობ. მაინც ბევრს ახსოვ ხარ დარწმუნებული. კი ბატონო. მოდი დავიწყოთ, მე მინდა კითხო. იმის მე რაც დაემართა Global TV-ს, ახო გადაწყვიტა მაესტრომ იმავე მდინარეში შესულიყო. მე მაესტროს უნდა დამფუძნებელს უნდა კითხოთ, რომ მათ ეს გადაწყვეტება მიიღო. მე შემიძლია ჩემი მოსაზრება გითხრათ, რომ ძალიან სწორადაც მოიქცნენ, იმიტომ რომ ნებისმიერი ტელევიზია ცდილობს გააფართოვოს თავის მაუწყებლობის არეალი. უკვე ვიცით ჩვენ, რომ მოთხოვნილება ალტერნატიულ ინფორმაციაზე არის საქართველოში, არის მოთხოვნადი სხვა განსხვავებული აზრი მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, განსხვავებული რუსთავი ორიდან, იმედიდან და მიშას ტელევიზიებიდან. შესაბამისად, ახლა ძალიან კარგია, ჩვენთვის კარგი იქნება, თუ გავაფართოებთ ჩვენი დაფარვის არეალს. შესაბამისად, ჩაითვალა, რომ ის ფული, რომელიც დაიხარჯებოდა აი ამ ანტენების ჩამოტანაში და დაყენებაში, 2 მაგათ, 10 მაგათ, 5 მაგათ, კონკრეტული ბიზნეს გაცვლები მე არ ვიცი, ამოღებული იქნებოდა სამომავლოდ. ჩვენ გვაქვს იმედი, რომ ამ არჩევნებისთვის ჩვენი ტელევიზია იქნება ყველაზე აქტუალური. ამ შემთხვევაში მე კონკურენტ ტელევიზიის სტუდიაში ვზივარ, მაგრამ მაინც მინდა ვთქვა, რომ ნუ თქვენსაც ცდით. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ეს თქვენ ცდით თქვენსაც და ჩვენ უკვე დაიხანია ვცდილობთ. თუმცა ორივემ ერთად თუ გავაკეთებთ ამ საქმეს, ეს კარგი იქნება და ჩვენ შორის სრული ურთიერთგაგება არის და ჩვენ თვლით, ალბათ თქვენც ასე უნდა თვლიდეთ, რომ აი ასე ისეთი მოსაზრება, რომელსაც ჩვენ ვავრცელებთ, არის მოთხოვნადი. შესაბამისად, ეს იყო კომერციული პროექტი, რომელიც დაფუძნებული იყო მოგებაზე. ანუ, კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ გვინდოდა გაფართოება ჩვენი ქსელის და ჩვენ გვაქვს იმის ამბიცია, რომ თუ სატელიტური ანტენა დადგება ოჯახში, მაშინ ჩვენი არხიდან უკვე იქ სხვა არხზე, მეცხრე არხზე შეიძლება გადართონ, მაგრამ სხვა არხზე აღარ გადართავთ. Ну, თუ გადართავენ ეს მათი საქმეა, ვისაც ამ ჩვენ გვაქვს იმის ამბიცია, რომ არ უნდა გადართონ. მე მაქვს ამის შანსი. ჩაო, ესე იგი, ჭორი იმის შესახებ, რომ მაესტრო გადაკეთდა პოლიტიკურ პარტიად, არ შეესაბამება სიმართლეს. კი, შეესაბამება. მე ვარ პარტიის იდეოლოგიური მდივანი. რაც მე წავიკითხე კონტროლის პალატის დასკვნაში, გამოვიდა, რომ თქვენ პოლიტიკური პარტია კონტროლის პალატაზე ეწეოდით ხალხის მოწყობას. არა, კონტროლის პალატამ თქვა ეგეთი რაღაცა, რომ ჩვენ შევეკარით ელიტა ბურჯს, უბრალოდ კონტროლის პალატას არაფერი არ თქვა ამ შეთავაზე, თქვა პროკურატურა. პროკურატურამ თქვა, რომ ჩვენ ხელმძღვანელს დაავალა ელიტა ბურჯის ხელმძღვანელმა ანტენების შემოტანა. თავისთავად დაავალა აი ძალიან საინტერესო ზმნა. ძალიან საინტერესო იყო, რომ აღმოჩნდა, რომ მაესტრო არის დაკავშირებული ელიტა ბურჯთან, რომელიც თავისუფლად ასოცირებულია. ეს ხო გარკვეული. არა, ეგ გარკვეულია, რომ ასოცირებულია, ეგ უკვე გამბავი ჩატარდა ანტენები დაღადაღდა. სამი დაშვება. ეგ გასაგებია. ხო, გასაგებია, მაგრამ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს ზმნა. დაავალა, ანუ ელიტა ბურჯის დირექტორმა დაურეკა ბაჩო კიკაბიძეს, დირექტორს და დაავალა ანტენების შემოტანა. და შემდეგ უკვე რაღაცნაირად ეს დაავალა ზმნა მივიწყებული იქნა, იმიტომ რომ არავინ არ ამტკიცებს ახლა, რომ დაავალა. იმიტომ რომ ამას მართლა სჭირდება რაღაც საფუძველი. ჩვენ გვეგონა ტელევიზიაში ჩვენთან, რომ აი, როდესაც თქვენს რაღაც მასალები არსებობს,
იქნებოდა რაღაც ჩანაწერი, შეთითხნილი ჩანაწერი, ბაჩო კიკაბიძესა და ელდა ბუტის დირექტორს შორის. მე ესე მეგონა, რომ კომპილაციებით, რაღაცებით, ფრაზებს ამოიღებდნენ, მიაწებებდნენ, მოაწებებდნენ და იქნებოდა რაღაც. ამას მაინც. ეს ანუ ამ მტკიცებულებით ჭყალებში გაამართლებდნენ იმას, რომ ელიტა ბურჯის დირექტორმა დაავალა ჩვენ ტელევიზიის დირექტორს. არა, ეს დავიწყებულ იქნა. აჩვენეს სამი, მოდით განვიხილოთ, სამი ასე ვთქვათ, დამამტკიცებელი საბუთი ჭყალებში ქონდა. პირველი ის, რომ სტიკერები ერთა, მაგრამ ჩვენ გვაჩვენეს კადრები, სადაც გვაჩვენეს რამოდენიმე თევზის სტიკერი. ეს სტიკერები ნებისმიერ მომენტში შეეძლოთ მიერთღად და ერთ-ერთი არგუმენტი ის არის, რომ ეს სტიკერები შემდეგ არის მირტმული, ჩამოტანის შემდეგ, შემდეგი რომ თუ ჩამოტანისას ჰქონდა ეს სტიკერები მირტმული, ხო? მაშინ მიშა დაიბარებდა ყველა ამ ტელევიზიას საკუთარს და ჩვენსაც მათ შორის და თქვენს დაგიბარებდეთ და თქვენ თანდასწრებით უკვე განსაბაჟებლად გამზადებულ ტვირთს გვაჩვენებდა და არა უკვე დაყადაღებულს და თავის საწყობში გადატანილს. ამიტომ სტიკერი არ არის არგუმენტი, სტიკერს ნებისმიერი მიარტყავს, ნებისმიერი ადამიანი მიარტყავს, როცა მას უნდა. მეორე ეგრეთ წოდებული არგუმენტი ის არის, რომ ერთდაგივე ბროკერი მუშაობდა ამ გამბაჟებაზე. პროკურატურას რომ დაუჯეროთ, ესე იგი ელიტა ბურჯზე რომ მუშაობდა იმ ბროკერს, უნდა აი ესეთ შედარება, როცა შავი ჭირი იყო სახლებს ნიშნავდნენ თეთრი ჯვრით. ესე იგი ამ ბროკერს უნდა დაუსვა ჯვარი. და საერთოდ არასდროს არავინ არ უნდა აიყვანოს, არ უნდა დაუდოს კონტრაქტი მას. ანუ რა გიღა ელიტა ბურჯის მუშაობდა როგორც ბროკერი, ის პარი არ შეიძლება. ეს არის აბსურდი, იმიტომ რომ ეს კაცი მუშაობდა ჩვენზე, ჩვენს ტელევიზიაზე და ჩვენ ტელევიზიის ტვირთს ანბაჟებდა და მესამე სრული სისულელე, რომ რატო ვიყიდეთ თეფშები იმავე რა ქვია წარმოებლიდან, იმავე კომპანიიდან, რომელიც იყიდა გლობალმა, ამის ამ არგუმენტის აბსურდის ახსნა უკვე არ შეიძლება. მე გეტყვით რა მოხდა. ჩამოვიდა თეფშები. დაუეხლა მე რომ ვიყიდო Mercedes-ის ავტომობილი, რადგან პრეზიდენტი დადის Mercedes-ის ავტომობილი, ის ავტომატურად ხდება. არის ის ახლა ამაზე ყურადღების გამახვილება. ესეთი იდიოტები პროკურატურაში რა თქმა უნდა არ მუშაობენ, ასეთი დონის იდიოტები არ მუშაობენ. დარწმუნებული ვარ, ესეთი დონის იდიოტი. კარგი ფუტ. ანუ ყადეშვილი არ არის ესეთი იდიოტი, რა თქმა უნდა. ყადეშვილს ვისმო პირადად და იდიოტი ნამდვილად არ არის. მაგრამ მოხდა რა, რომ შემდეგ რა მოხდა, რომ მიშას უდაურეკეს და ესე იქნებოდა, ეს ჩემი ვარაუდია, მაგრამ ძალიან საფუძვლიანი. დაურეგეს და უთხეს რომ თეფშები ჩამოვიდა და გააკანკავა, ესე ხდება ხოლმე, გააკანკალებს ხოლმე და ესეთ დანება გასწრო არ ფიქრდებით არ შემოუშვათ. და რამოდენიმე საათში მოუწიათ საქმის შეკერვა და ახლა გამოდენ ეს ნიუანსები ვერ გაითვალისწინეს, რაც მოახერხეს, ის მოახერხეს, რა ვქნა უფროსო მეტი არ შეგვიძლიაო და გააკეთეს ეს. ეხლა რატო არის ეს გადაწყვეტილება და ასეთი სახის ბრძოლა აბსურდი. ხა თეფს რო ებრძვიე, შევნა იცოდე რომ ეს არის შეუძლებელი. მაშინ კანონი შემოიღო და თქვა რომ სატელიტური თეფში შემოიღო, საქართველოსში შეუძლებელია და ჩამოხსნა უკვე არსებული. რა შეიძლება მოხდეს? მაგალითად, ეხლა უკვე ყველამ იცის, რომ საქართველოსში სატელიტური თეფშის შემოტან არის სახიფათო, მაგრამ სარისკო საქმე. სარისკო, მაგრამ ძალიან მომგებიანი. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მაესტროს ერთ ტელევიზიას აქ უკვე განცხადებული თავისი იდეა, რომ გააფართოვოს თავი ქსელი 100,000-ობით თეფშის მეშვეობით. რას აკეთებს? დაუშვათ ამერიკული კომპანია, ან დაუშვათ ევროპული, ან ნებისმიერ სხვა კომპანია. მე რომ ფული მქონდეს მაგალითად, რას გავაკეთებდი? ავიღებდი და ვაფუძნებდი რაღაც ფირმას, ეს ფირმა შემოიტანდა ამ თეფშებს, უკვე არანაირად არ განვაცხადებდი თუ რა მინდა ამ თეფშებით, მე როგორც მესაკუთრე ისე შემოიტანდი, მე რე მივიდოდი მაისტროსთან და ვეტყოდი, აგერზმაო, აქ არის უკვე თეფშები გამბაჟებული, იყიდეთ ჩემგან თითო და უშოთ 80 ლარად. ან 100-ად. თუ ჩემ მოგებასაც ჩავდები. ანუ ეს უკვე მომგებიანი ბიზნესია. ყველამ უკვე იცი საქართველოსში. ბატონო და ქალბატონო, რომ შავ რამიშვილი თავაზობს ბიზნეს გეგმას. რა თქმა უნდა, თეფშების ჩამოტანა არის სარისკო, მაგრამ ამავე დროს ძალიან მომგებიანი, იმიტომ რომ არის მინიმუმ ერთი კლიენტი, რომელიც იყიდეს ბითუმად ამ თეფშებს, ბევრს. აქედან გამომდინარე, ამასთან ბრძოლა ამ მეთოდებით არის ხუშტური, რომელიც აი ერთი კაცის ხუშტური. დასაპირებთ ხვალ, ხვალ არის აქცია. რა აქცია? ვისელოდებით და რასელოდებით? ეს არის მხოლოდ მაესტროს სახეების აქცია, თუმცა მე ვერას ვერ დავუშლიქ რომ მოვიდეს და სამსაათზე პარლამენტთან და სოლიდარობა გამოგვიცხადოს. ჩვენ მარტო ამ ერთი აქციით არ შემოვიფარგლებით.
იმდენი საბაბი მოგცა პროკურატურამ და სააკაშვილმა ხელისუფლებამ, რომ ჩვენ რო არ გამოვიყენოთ, ჩვენ არ იქნებით მართლები. ეს არის უებარი საშუალება იმისთვის, რომ ჩვენი ტელეკომპანია კიდევ უფრო აქტუალური გახდეს, ჩვენზე ბევრმა ილაპარაკოს. ის რომ გებძვიან, ეს იმას ნიშნავს, რომ მაგარი ხარ, ეს კიდევ მატებს მე საკუთარ ძალებში დარწმუნებულობას. ეს არის პირველი აქცია იმ აქციათა და იმ სხვა ღონისძიებათა ნუსხაში, რომელსაც ჩვენ აუცილებლად მივხვდით. შალო, გლობალურ მასშტაბში გადავიტანოთ. ახლა ისაც ხდება მაესტროში, ისაც მოხდა დღეს კარალეთში, ისაც ხდებოდა გლობალთან დაკავშირებით, ისაც ხდება რეგიონებში ჟურნალისტებთან დაკავშირებით. საერთოდ ის რა ხდება? რა ხდება? სააკაშვილს უჭირს ავტორიტარიზმის დეკლარირება, ანუ მას არ შეუძლია თქვას, რომ იცი, აი მისი მეგობარი ბაჭკოს უკრაინის ხელმძღვანელოს გულისხმობ, დაარად მას არ შეუძლია თქვა ის რომ ბელორუსის უად უკრაინას რას ვერჩი. ბელორუსის დაარად მას არ შეუძლია თქვას, რომ დამთავრდა ყველანაირი დემოკრატია, ჯერ ადრეა დემოკრატია, იმიტომ რომ რუსეთი, რა ვიცი, ტერორისტები გძვიან. ხო, ამიტომ მე დემოკრატიას დროებით ვაუქმებ, ეს მას არ შეუძლია თქვას. მას არ შეუძლია მაგალითად მიიღოს კანონი, რომ არ უნდა არსებობდეს ერთი არხის გარდა სხვა არხი. მას არ შეუძლია მიიღოს კანონი და თქვას, რომ ბიზნესმენს არ შეიძლება რომ კონდეს ფული და ასე შემდეგ. ამიტომ ის კანონი მე მგონი არსებობს, ბიზნესმენს არ შეიძლება კონდეს. ხო, რომელი საათია, მე მგონი ცოტა უხერხული შედარება რომ მოიყვან. მე შედარება ყოველთვის მომაქვს და ძალიან დიდი ბოდი შეიძლება უტაქტო და უხერხული შედარება, მაგრამ ზუსტი. ანუ აი, როდესაც შენ სექს ამყარებ, ისე რომ არ ახარ მზად ამისთვის, მამაკაცი. ხო. ვიცით რასაც გულისხმობთ, ხო? აი როცა ასე გინდა რომ სექსის დამყარება არ გამოდის ეს. ანუ მიშას უნდა დიქტატორის დამყარება ასე. როცა ის არ არის მზად, პოტენცია აღარ აქვს რა. ამიტომ ეს არის სწორედ აი სექსის დამყარების ცელობა, მაშინ როცა პოტენცია არ აქვს. როცა მზად არ ახარ. ანუ ეს კრახი დამთავრდა. სომატურად არ ახარ მზად. ეს ყოველთვის თარდება კრახით. ეხლა ჩვენ ყოველთვის მაინც მოდი ეგრე თქვა, ყველას ხონია ეგეთ შემთხვევები და ვიცით, რომ ეგეთი რაღაცები კრახით თავდება და ეს დამთავრდება კრახით, ამიტომ თავარია ეხლა რა გადაწყვიტოს სააკაშვილმა, რა უნდა? ან შეგუოს იმას, რომ პოტენცია დაკარგა და წავიდეს პენსიაში, დამსახურებულ პენსიაში, ან ეცადოს რაღაც მიიღოს რაღაც ხელოვნური ტაბლეტები ან რაღაცები, რომ რაღაცა გაამაგროს არგუმენტები, ასე ვთქვათ, გაამყაროს და მე მგონი არც ეს არ გამოვა, იმიტომ რომ არ მისცემენ ამის უფლებას. ძალიან ბევრი ფაქტორია, რის გამოც ამას ვერ გააკეთებს. აქედან გამომდინარე, ჩვენ აი ამ წვალებასთან გვაქვს საქმე. მე აი ასე მხედავ და ეს წვალება საკუთარ თავსაც ტანჯავს, ჩვენს ტანჯავს. აღარ გვინდა ხო სააკაშვილი, ყველა ხედავთ, რომ არ შეიძლება რუსებს აქვს კიდე ძალიან მაგარი ანდაზა, ნასილნა მიულნი ბუძიშ. ეგ არის ამ სიტუაციაში ესეთი, მე ვარაუდობ, რომ ესეთი რაღაცები კიდე უფრო ტალღებად იქნება, იცი, აი დაუშვათ იქნება რაღაც ტალღა, შემდეგ ვიღაცები თვით დაუქნევენ ან რაღაცა სერიოზულ წინანდებას მიიღებენ, გაჩერდებიან ცოტა ხნით, მერე ისევ ვერ გაუძლებთ გული და მოუნდებათ ისევ აი ეს რასაც მე ვამბობ, ისევ წამოვლენ და ეს იქნება სულ ესეთი საინტერესო პროცესი და მივალთ არჩევნებამდე. აი რა იქნება არჩევნებამდე მე ეს უკვე საკეთო. დიდი მადლობა, შალვა რამიშვილი იყო მატრიცის სტუმარი. კიდევ ერთხელ შეგასვენებთ, ხვალ პარლამენტის წინ მაესტრო მართავს აქციას, მართალი ამაზე მიწვეული არიან ოფიციალურად ხოლმე მაესტროს სახეები, მაგრამ ნებისმიერ სულაც შეუძლია შეუერთდეს. ხო შეიძლება მე რომ მოვიდე მაესტროს სახეები. ხო, მოხარული ხარი დაგიჭიროთ. და გადაცემის შემდეგ ნაწილში ახლა დასახელებული მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი პაატა ზაქარიაშვილი, რეკლამის შემდეგ. ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების სია თანდათან სულ უფრო ცნობილი ხდება. დღეს ამ სიას კიდევ ერთი ადამიანი პაატა ზაქარიაშვილი შეემატა. პაატა ზაქარიაშვილი დღეს მატრიცის სტუმარია. გამომშვიდობა საბატონო პატა, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. სანამ ოფიციალურად გადაინაცვლებთ, ესე ვთქვათ, პოლიტიკოსთა რანში, თუმცა ყოველთვის იყავით. მოდით მაინც თქვენს კონფლიქტოლოგობას დავუბრუნდები ერთი წამი და დღევანდელ კარალეთის ინციდენტზე უნდა კითხო დაუცილებლად. კონფლიქტი გვაქვს. რეალური, სერიოზული კონფლიქტია ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის. ეს შეიძლება საზოგადოება შორის ვითხოვდი, საზოგადოება შორის აშკარად, იმიტომ რომ ხელისუფლება მიმართავს აბსოლუტურად უკანონო მეთოდებს. იქ პოლიცია საერთოდ არ არის, ხედავთ, უკვე ამდენ
ჩვენიან რაღაცა ეს ჩვენი ნაკევი პოლიცია საერთოდ აორთქლდა და ყოველგვარი ყოველ ავტორიტეტი დაკარგა. ხათაშორის ქართული ოცნების ლიდერი აქებს ხოლმე ხშირად პოლიციას და ამოსო წარმატებული რეფორმა. ხო შეიცვალა ახლა აზრი. პირობითა წარმატებული, ანუ საერთო ფონში რაღაც ხდება ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ანუ ყოველდღიურად ხო, რა თქმა უნდა, იმის თქმა რომ არაფერი მომხდარა, არ იქნებოდა სოროსა გვეუბნებიან რომ თუ ვერ ხედავთ, ხედავთ რომ პოლიცია ხო კორუმპირებული და კორუმპირებული დღეს არ არის პოლიცია მაგავ. კორუმპირებული ამბობს, რომ პოლიტიზირებული დღესაც ხო, რომ პოლიცია არის პოლიტიზირებული. ანუ პოლიცია უნდა იყოს რაღაცა და უშო, რაღაცას ხვე პოლიცია. შევრაძე ზუსტად ის არ იყო პოლიცია, კორუმპირებული იყო და თავის ფუნქციას ვერ ასრულებდა. ასევე ის არ არის ის, რაც უნდა იყოს პოლიცია. დღეს უკვე არის პოლიტიზირებული. ანუ როგორც არ იყო პოლიცია თავის მოწოდების სიმაღლეზე, მაშინ ისევე ასე მაგათად ორჯერ ორი არის მხოლოდ 4, ხო? არც 3, არც 5-ია. აი ესეთ გომორებაში, ან პოლიცია არ დადგა ორჯერ ორი 4-ია. ის არ ემსახურება საზოგადოების ინტერესებს. ის დღეს ემსახურება პოლიტიკური ელიტის, ამ შემთხვევაში მართული პარტიის ინტერესებს. შევრაძე ზუსტად არ ასე თავი ჯიბეს ემსახურებოდა. ის მას შევრაძე ფეხებზე კიდე გაკოუტილად. მაგრამ ეხლა უკვე მაგალი ხელფასების გამო ისინი ვისაც ვის ფულს უხდიდა, მათ ფულს მერებიშულ კი არ უხდიდა. საზოგადო ჩვენ უხდით, ჩვენი განსახადებიდან უხდით. და ისინი საზოგადოებს ინტერესებს არ იცავენ. ამიტომ დაუბრუნდით, ამიტომ ეს კარალეც თქვენ ამოთრო ეს არის დაპირისპირება უკვე ხელისუფლებასა და საზოგადოებას შორის. ეს გაცხდა რაღაც პარტიის დაპირისპირება. რა თქმა უნდა, აშკარაა. ესეთი კონფლიქტების ისტორია, რა მაგალითს გვაძლევს, ვის შეიძლება ეს დამთავრდეს? როგორც დამთავრდა კადაფი, როგორც ჩაუშესკუ, როგორც პინოჩეტი, ერთერთი, რა თქმა უნდა, მაგრამ იქ ყველგან აქ უფრო დიდი საზოგადოებები იყო, ერთმანეთს ვერ ცნობდნენ. საზოგადოების მამოძრავებელი ძალა არ იყო ისაც ქართულენ, მაგალითად ჩვენ ქართულს უფრო სხვა რაღაცა გვერთიანებს, მაგალითად რომელიც უფრო ძამჭიდროარი მეგობრობის ინსტიტუტი, ნათესაური, ანუ პოლიციელი ვერისურის, ასე იოლად ვერისურის თავის ხალხს, იმიტომ რომ გაზდილი ამღირებულებებზე, კადაფიძულებული იყო აფრიკის სხვა ქვეყნებიდან ჩამოეყვანა დაქირებული ხალხი და მათ ებრძოლათ, ასე ხდებოდა ეგვიპტეში. ანუ ჩვენთან ეს შეუძლებელი იქნება, ამიტომ აქ ის სიმძაფრე არ ექნება მას, იმიტომ ვერ ჩაითრევენ ისე. ძალიან ხშირად ხდება მოსაზრებები განსაკუთრებით პრესაში, რომ ეს ხელისუფლება ყველაფერზე წამსვლელია, თუ საჭირო გახდება თავის დასაცავად სისხლს დაღურის. და დაასრულებს თავის თავს. ანუ შეიძლება კიდე ხელისუფლება აქვს შანსი წავიდეს ოპოზიციაში. მას აქვს ჩვენი ოპოზიციაში შანსი. და ხედავთ, რომ ამას აპირებენ. მე მაგალითად ამას ვერ ვხედავ. პროპოზიციაში წავიდნენ? ისიც ხო, მათი განცხადებები თუ მიიჯნება, ჩვენ რა თქმა უნდა მოვალთ ისე უმრავლესობით, ნუ გასაგებია რომ ქართულოს ნებას ექნება მეორე ადგილი და ასე შემდეგ. არის ესეთი განცხადები, მაგრამ ის რომ ისინი აპირებენ რაღაცის დათმობას, ეს არ ყველა პანიკაში, ისტერიკაში მყოფი ხელისუფლებას და ჩაუშესკოს მაგალითად ყველა ჩვენი მაგალითია, როგორ ვერტფრენში უშდებოდა დაწუნებული იყო, რომ დაბრუნდებოდა იმ ქვეყანაში, სადაც მას ჭირდებოდა და მიტინგი მოაწყო, მიტინგი და ველოდებოდა რომ მას მხარს დაუჭედა, უცებ მიტინგმა დაიწყო მის წინააღმდეგ სკანდირება. ანუ საქართველოს მიახსოვს იმას, რომ ხალხ შეკრებს და ამიტომ არკრებს ხალხს, მე ასე მგონია და თავის ხალხის როც ავტობუსები დაყავს არკრებს, იმიტომ მას ეშინია რომ უცებ შეიძლება ამ ხალხმა დაიწყოს არა მიშამიშას ყური, არა სხვა სახელის ყური დაიწყოს. ამიტომ ეს არის, ისინი გზნობენ რომ კრიზისში არიან და ამ კრიზის, ანუ აგონია, აგონია შეიძლება შვიდობიანად მიდინოს, ეს აგონია არის პარანოიდალური. ანუ აიძულებს ადამიანს არადეკვატურ ნებიჯებს გადადგა და კიდე უფრო გაიوارსოს მდგომარეობა, ჭაობშირო ადამიანი ფლობა, ხო? ჯობი არ გაინძრეს. რაც უფრო მოძრაობს აკეთებს, კიდე უფრო იძრო, ეძირება გაქვს. სხვა გამოსავალი არა, ქართული ამდაზავ შუნიერი წალწაღებულ წალს ხავს ეკუდებოდა. აი ეს მომენტია, ხავსადე ხავსი არის ისაც დღეს აკეთებს და კიდე უფრო მაწინააღმდეგ მუშაობს ეს ყველაფერი. იგი ქართულს ბანკის დღევანდელი რაღაც ასაცილო ესეთი ხელისუფლების შეცვლა, ჯავახიშვილის განთავისუფლება და ასე შემდეგ. კოკა გავაშვილის განცხადება მასთან დაკავშირებით, რომ ნაციონალური მოძრაობა იქნება მაინც უმრავლესობით ალბათ პარლამენტში, თუმცა ცხადია, რომ ქართული ოცნება გავა მეორე ადგილზე და ისინი ზადავენ ითანამშრომლონ თქვენთან ამ შემთხვევაში. ორი შეფასება მოვისმინე ამ წინადადების. ერთი ნაწილი თulis, რომ ეს იყო რაღაცა მცდელობა გარიგების ქართულ ოცნებასთან, ანუ რაღაც ვაჭრობის პროცესი დაიწყო ხელისუფლებამ და მეორე რომ ამითი აჩვენენ ამ მოჩვენებას წინასწარ, რომ თუ კი თქვა ქართული ოცნება ვერ გამოიმარჯვებს არჩევნებში და თქვა მოხდება იქ რაღაც აქციები, იყვენ აი ჩვენ ვიცოდით რომ ესე მოხდებოდა, მაგრამ სხვა გზა არ აქვს და ეხა გვაბრალებენ რომ აყალბებენ. თქვენ როგორ გონიათ? მართლა რაღაც წინადადება წამოვიდა იქ? არავინ არაპირებს გაყალბების დაბრალებას ვინმესთვის. გაყალბება თუ იქნება, დამტკიცდება უამრავი ფაქტები, დოკუმენტები და ასე შემდეგ. ანუ ეს არ იქნება რომ რა კი ვიღაცა ვერ გამოიმარჯვა, ამიტომ გაყალბებას დააბრალებს. ყველაფერი წარმოქმნილი იქნება დოკუმენტალურად და ეს არ იქნება დაბრალება. მაგრამ გოკა გაბაშვილის ეს განცხადება, ეს არის უფრო PR რაღაც აქცია, უცხოელებისთვის გათვლილი და ისიგივე თავის მომხრეებისათვის, რომ აი როგორ ცივილიზებულები ვართ ჩვენ. დაახლოებით იგივე არის ევროპაში, აკეთებენ ხო ამ
მომენტებს განცხადებებს, რომ ჩვენ ვითარმაშობთ ოპოზიციასთან, თუმცა დღეს არ ჩანს არანთუ ისინი ამზადარიან ამისთვის, რაც ხდება კანალეთში და ამ ამას გიკითხებით, არანაირი ეს არის ცალკე არის განცხადება და ცალკე არის მათი მოქმედებები. ანუ არა, ეს არის სიყალბე, ეს არის ცინიზმი, ეს არის ფარისევლობა, მაგრამ ეს არის პოლიტიკა, პოლიტიკას არ კეთდება. თავის წინააღმდეგ მუშაობა პირობში, მაგრამ იქ სამწუხაროდ ადამიანები ზარალდებიან, მოქალაქეები, რაც თქმა უნდა, ყოველდაუტანელი ძამისაშვება არ შეიძლება, მაგრამ ის მათ წინააღმდეგ მუშაობს, ეს ფაქტია. ბატონო, ბატონო, ეხა უკვე თქვენ წარმოგენასთან დაკავშირებით მეკითხო, წალტუბოში მომეცით 2-3-4 წელი და მე წალტუბოზე გავაკეთებ წალკოს პრეზიდენტად თქვა. თქვენ ხერამდე წელი დაჭირდებათ, რომ წალკოტი გავაკეთებ. მარტო წალტუბო წალკოტი ვერ იქნება, მთელ საქართველოსამდე ხო წალკოტი, თამის შანსები არსებობს. მე წალტუბოში, მე წალტუბოელი არა ვარ, წარმოშობით იქიდან არა ვარ, მაგრამ წალტუბოში თუ რომელიმე რაიონში საქართველოში დავდივარ ყველაზე ხშირად დარგში დავდივარ რეგიონებში საერთოდ, ეს არის წალტუბო, რატომ იტო ბევრი დევნილი ცხოვრობს. და 4-5 წელზე მეტია, უფრო მეტი არა. თუ არ გავა რომ მე არ ვიყო 1-2 დღე მაინც წალტუბოში არ ჩავიდე, მაგრამ მარტო დევნილზე არა, კიდე დევნილზე მუშაობდი, დევნილზე პრობლემები აქვს, ინტეგრაციის პრობლემები აქვს, სხვა ხელისუფლებასთან ურთიერთობის პრობლემები, პრივატიზაციის პრობლემები, განსახლების პრობლემები და გიწევ გინდა არ გინდა, გიწევ თელ რაიონზე მუშაობ და თელ რაიონი ყველა გახდება წალტუბოს რაიონში. და წალტუბო არ არის ტიპიური ქართული მაგალითად აგრარული რაიონი. აქ კიდე მეტად, აქ უფრო მეტად ტურისტულია. ვიდრე აგრარული, თუმცა უნიკალური აგრარული რესურსი გააჩნია, მაგალითად იმერეთში მოწეული ტვანელის, მაგალითად სახელგანთქმული იმერული ტვანელის, მე მგონი 100% თუ არა, თითქმის 90% სწორ წალტუბოში წალტუბო და მას აქვს პრობლემები უკვე გაკიდო. თუმცა ჩვენთვის მას ასოცირდება რაღაც წყლებთან და ანუ უმომრავი პრობლემები, ამიტომ გეუბნებით ეს მაგალითად ნამახვანის ხესის პრობლემა წალტუბოს ეხება, პრივატიზაციის პრობლემები, ამდენი უნიკალური შენობები აქვს წალტუბოში მიწოვებული, მიგდებული, საფეთქავშიდან მოყოლებული, როგორ ხდება მათი პრივატიზაცია? იაშკარ ხდება რომ ჩანს რომ ვიღაცებს ეჩუქა ან ძანიაფად გადაეცათ და ისინი მესაკუთრები არიან და აწიოკებენ დევნილებს რომელიც იქ ცხოვრობენ. შეიძლება ამის ისე მოდერნიზირება რომ დევნილების ინტერესების და მათი რესურსების გამოყენებული იქნა წალტუბოში და ისე გამოთავისუფლდეს შენობები რომ სერიოზად მოიზიდოს ტურისტები რომელიც საკურალო ჩამოვლენ წალტუბოში. პირველში პოსაბჭოთა სიმცოდე იმიტომ რომ მათიციან რა არის წალტუბო და ბევრ მათგან სულ ჩამოვლენ მაგრამ აუტოების მოულოდნელი არ იყო წალტუბოში თქვენ წარდგინებით. არა, ადრე საუბარი იყო, იყო რამოდენიმე პრობლემატიკა. მართლა ვიცი, ანუ პრაქტიკულად მართლა მრავალწელია მუშაობდა, ვიცი ყველანაირი პრობლემები და წალტუბოში ყველა სერიოზული პრობლემა იქნება ეგრეთ წოდებული ელიტარულ კორუფციასთან ბრძოლა. იმიტომ რომ სასარგებლოა ტურიზმი, ხო, სასარგებლოა ელიტური კორუფცია. რატო არის საქართველოს ელიტური კორუფცია? იმიტომ რომ ტურიზმია, იმიტომ რომ როცა ქვეყანა ღარიბია და ტურიზმი ვითარდება, აშკარჩას რაღაც პატარა ჯგუფ ხალხისას სურს ჯიბეს ჩაიდოს რაღაც ფული. იმიტომ არანთარებდნენ ისე სოფლის მეურნეობას. აი ამდროს ყველას ეხება სოფლის მეურნეობა. აქ მარტო ძალიან მცირე რიცხოვანი ადამიანები უცეპოულობენ სიმდიდრეს. ამიტომ ბათუმი ესეთი სიღნაღი რაც პატარა ხალხს შეკმეს, ხო, და ვიღაცები კარგად ხრავენ ფულს. წალტუბო ესეთი ამ ტიპის მაგალითი არის. ამიტომ რა თქმა უნდა, იქ ახლა მე ციხებში მუშაობდი, პატიმრებზე ყველგან და 1 გრამი კორუფციაში არ ქონია. ანუ ყველა მიცის კარგად, რომ მე სუფთა ვარ, ანუ მე ვირეკლავ კორუფციას. ანუ ჩემი თავი ამოცანა იქნება, რომ წალტუბოში წარმოებული ფული პირველში დაშე წალტუბოში. ანუ რომ ხალხმა ის კი რომ სააკაშულმა აღშენოს და აყვავს, არა, წალტუბო თვითონ უნდა შექმნა თავის რაიონი. მას უნიკალური შანსი აქვს, რომ თავის რაიონი შექმნა მდიდარი და განვითარებული და სამადლო არც სააკაშვილისა და არც არაკ. მათ აქვს უნიკალური რესურსები, რათა თვითონ და დადგნენ ფერზე და იმერესაც გადაისხას ეს ხო წალტუბოს ხალხი თქოს და საქართველოს, იმიტომ რომ აქედან ამბობა უამრავი სახსრები, რომ შეიძლება მართლა წალკოტად იქცეს არბატო წალტუბო არამედ მთელი რეგიონი. ბატონო, ეს კითხვა მაქვს, რომელსაც პრინციპში ყველა მაჟორიტარობის კანდიდატს ვეკითხები ხოლმე, ესე ვთქვათ. საქართველოსი მაჟორიტარი კანდიდატის გაგება ცოტა რთული საკითხია, ხო? რეგიონის მოსახლეობა, ვთქვათ, იმ უბნის თუ იმ ოლქის მოსახლეობა თვლის, რომ მაჟორიტარი კანდიდატი არის ადამიანი, რომელმაც უნდა იზრუნოს გზების დაგებაზე და რაღაც ყოფითი ელემენტების გამოჯობესებაზე. ამ დროს რომ პარლამენტარი თავისთავად გულისხმობს, რომ მთელი ქვეყნისთვის უნდა მუშაობს. ზე მზად ხართ, რომ თქვენ მაინც სხვა კუთხით ხართ ცნობილი, ამაზე გადავიდეთ მერე, მაგრამ ეხლა თუ ხარ მზად, რომ ეს ესეთი გამოწვევები მიიღო. ანუ ზათავარ, როცა მე აფხაზეთში წავედი ომის დროს და ვიყავი ყოთა გასოს კომისიის ხელმძღვანელი, მაშინ ბევრი ჟურნალისტი მეკითხებოდა, მაშინ ესეთი არ ვიყავი პოპულარული ჟურნალისტები, მაგრამ კარგად აღვიძე ერთ-ერთი ჩემი პირველი ინტერვიუ სადაც მეკითხებოდა თქვენ თბილისელი რატო ხართ, რომ იყო რაღაც რატო ხარ, რატო ჩამოდი რამდენი თბილისელები დაგვანებულ თავი. და მე თქო ჩემი თბილისი დღეს ოხუმშია. და დღემდე 20 წელიწადზე გრძელდება და ვერავინ ვერ იტყვის რომ მე ამ სიტყვებს არ ვამართლებ. მართლაც ასეა. ჩემი თბილისი ცხინვალშიცაა. ანუ მე რასაც ჩავერთობ იმას ჩართული ვარ ბოლომდე. წალტუბო არის ის რეგიონი, რომლის მომსახურეობა, რომ მომსახურება და მათ ინტერესები დაცვა არ გამიჭირდება, იმიტომ რომ კარგად ვიცი უკვე ეს სიტუაციები და მე თუ
თუ არჩეული იქნები და დაწუნებული არჩეული იქნები, უკვე იქ უკვე ჩემი თბილისი უკვე წალტობოში იქნება. ყველა ნახავს მე თბილისში პრაქტიკულად არ იქნები. იქნები კიდე ჩემი იქნება ძალიან ახალი გამოწვევა და მე ძალიან ბევრი სერიოზული საკითხი გამოწვევების მიმასოხი ეს. ომში, ტყვეები, ციხეებში, კორუფციასთან ბრძოლა, ეს არის ყიოლი. და ათაჟი უფრო ძიმე გამოწვევებისთვის გადამილახია და დაწუნებული ვარ წალტობოში, სადაც თავისუფალია ხალხი, სადაც ტყვეები არ არის, პატიმრები არ არის, არამედ თავისუფალი ხალხი უბრალოდ მე თავისუფლება და თავის ღირსების შენარჩუნება შენარჩუნება მათთან თანამშრომლობით უფრო მეტი გამოვა. ასე რომ ჩემთვის ეს არანაირი პრობლემა არ არის ამ საკითხებს მიხედოთ. თუმცა თქო მოდი ქარი ადგილობრივი თვითონ ორგანოები. მთელი ჩვენი ტრაგედია არის რომ მაჟორიტარი დეპუტატი არის ხელისუფლების ხელისუფლების თუ შეიძლება ასე თქვას მოლარეც კი იყო გაკუწილა და უნიკალური ის ფული რომელიც ამოდიოდა ასეთ მდიდარი რაიონებიდან ხდებოდა მათი რაღაცა მახინაციებით სპარტის ანოროში მოხვედრა. ეს მოისპობა. რა თქმა უნდა ამას ყველა იგზოს სულ რამოდენიმე თვეში ყველა მიხვდება რამდენად თულმე სულ ყოფილი მაჟორიტარი დეპუტატი მაგა. მე როგორც პოლიტოლოგი მიმაჩნია რომ საერთოდ მაჟორიტარობა და პროპორციულობა ერთად ეს არ მეტყველებს სახელმწიფო ჯანსაღ მდგომარეობას. პოსტსაბჭოთა ქვეყნების მაგალითი, ანუ და იყოს კაპიტალ გამოკვეთილი პროპორციული სისტემა როგორც ევროპაშია, ან კაპიტალ გამოკვეთილი მაჟორიტარი როგორც ამერიკაშია, ან ბრიტანეთში არის. ან მაჟორიტარი უნდა იყოს, ან პროპორციული. არეული, ეს არის რაღაც ძალიან სახიფათო. ამ შემთხვევაში პროპორციულზე გადადეს პოლიტიკური დატვირთვა და მაჟორიტარზე მაფიოზური გატვირთვა. აი მაფია უნდა მოვსწოთ ჩვენ მაჟორიტარება დღეს არ ამარტო წყალტობოში, არამედ საქართველოში. დიდი ნაივანიშუმა დღეს თქვენი დახასიათებს ისე თქვა რომ პატო ზაქარიაშვილი არის ჩემი პოლიტიკური ეტალონი. მე მგონი ძალიან პატივი იყო ეს. თორსტენი ეს ფრაზა გამოიყენა და საუბარი იყო თქვენს როლზე კონფლიქტების მოგვარებაში, რაზეც ბევრი წელია მუშაობთ კიდევაც. არის რაღაც გეგმა რამდენთანაც მე ვიცი, არსებობს ქართულ ცნებაში, ამბობენ ყოველ შემთხვევაში გვაქვს რაღაც გეგმა. რამდენიმე დეტალს მოისტუბეთ. არა, გეგმა მუშავდება, მაგრამ მე გეტყვით იმას რომ თავარი ამოცანა, თავ სტრატეგიული მართულება უნდა იყოს, ჩვენ არსებითად უნდა გადავდეთ ქართულ აფხაზურ ურთიერთობებს, ქართულ აფხაზურ ურთიერთობებს. ერთი კითხვა მაქვს ამაში ჩაგერთვებით. რა თქმა უნდა, ბუნებრივია. დღეს კითხულობდი რაღაც მასალებს თქვენზე და პატა ზაქარიაშვილი არის ადამიანი, რომელიც აცხადებს, რომ აფხაზეთს და სამხრეთს უნდა დამოუკიდებლობა. ხაპარი, ეს არის პრიმიტიული სისტემა. სხვა არანაირი არგუმენტი ვარ გააჩნიათ, ამ არ ვიცი, ამხელსა დავარქვა. სხვა ამას იგონებს. ეს არის უკნარი სიცრუე. მე ვლაპარაკობ უამრავ დათმობებზე, რათა წამოვიყოთ აფხაზები ჩვენსკენ. თუ არ დაუთმე წამოვა. რას უთმოთ? არა, უამ ვლაპუ ჯესო ვუთოთ იმას, რომ უნდა გადადგეთ პირველი დობითი ნაბიჯი. მაგალითად აფხაზებს ძალიან ბევრი პრეტენზია ოსებსაც ჩვენს მიმართ, მაგალითად ყავთ უგზოყოფ ბევრ დაკარგულ ადამიანს კრიმინალურ სიტუაციებში. ისინი ამბობენ, რომ ეს ამ კრიმინალურ საქმეების კუდებით ქართულ ხარეს იმალება. მე არა ვარ დარწმუნებული ესეა, მაგრამ იმდად მენდობიან მე თუ ეტყვი ესეა არ არის დამიჯერებენ. ამიტომ ჩატარდეს გულფელი ნამდვილი გამოძიება. თუ ვიღაცა გარეწარი დაუშვათ ჰიპოთეტურად, რომ ვიღაც გარეწარმა პოლიციელთან მიდის რაღაც კრიმინალური კვალი, ხო სისხლიანი კვალი. ის კაცო უნდა ისაჯოს აუცილებლად და ვაჩვენოთ იმათ, რომ ჩვენ გადავედით სულ სხვა რეჟიმში. აქ არის საზღვრების გახსნა, პირველში სავაჭრო საზღვრებს, რა თქმა უნდა, ადმინისტრაციულ საზღვრებზე, რათა რაც შეიძლება მეტი აფხაზური ოსური პროდუქცია შემოვიდეს დანარჩენ საქართველოსში, რათა გაიყიდოს აქ მოხდეს მათი დაფასოება და მათი დახმარებით სიტყვაზე გავიდეს მაგალითად საქართველოს ფარგლებს გარეთ. სავშინელი მდგომარეობა ცხინვალის რეგიონში, ჩაკეტილი აბსოლუტა ანკლავია. მისი რუსეთში ვერ გადიან, პაერტი პატარა ხვრელი აქვს გვირაბის სახელო. მთელი ცხინვალის რეგიონი მობმული არის საქართველოსა, შემოტრიალებულია საქართველოსაკენ. ჩვენ ჩაკეტილები ყოველ დღეს უნდა გაიხსნას ეს ადმინისტრაციული საზღვრები და ამ ხალხთან დაიწყოს ვაჭრობა, პროდუქტების შეტანა, გამოტანა, ეს კრიმინალურზე თქვით, გაზეთს, წყლის მომარაგებაზე საუბარი ცხინვალის მართულებით. ანუ უამრავი საკითხია, რა თელი საქართველოს დაინახავს, რომ თურმე შეიძლება ამ საკითხს მოგო 5-6 თვეში დაინახავთ, რომ პროცესი დაიწყება. პროცესი გრძელი იქნება, ძალიან გრძელადიანი. ალბათ რაღაც 10 წელს ფარგლებში მოთავსდება ყველაფერი, მაგრამ პირველ ნაბეჯებს ყველა დავინახოთ. და თავარია, სააკაშვილი რუსეთის პოლიტიკა არის მანკიერი. მანკიერი პოლიტიკა როგორც წესი არის შესომებზე დაფუძნებული. და მე ვქვია, არასდროს ნაბეჯებზე. რუსეთმა უკვე ერთი ხშირად ამბობს, რომ მე ამ არაფერ არ მისაქმებაო. ეს არის ქართულ აფხაზურ ქართულოსურ სწორია. ჩვენ ვეთქვით, რუსეთ ხო დაშვიდი, დაწყდარდი, შეხვამბო რა გასაკვება. ნუ რუს გასაკვება. ჩვენ ხო ვილაპარაკებთ აფხაზებთან, ჩვენ ხო ვილაპარაკებთ ოსებთან. შენ გარე და გვიყურე. თუ აფხაზებთან და ოსებთან მოინდომეს, რუსების ჩართვა ვეთქვით, კი ბატონო, აი თქვენი დოზით ჩართეთ, ჩვენ არ გვილაპარაკება რუსეთი. ჩვენ ვითხარო, ჩვენ საქმე არ არის. უკვე გაცხადებულია. პუტინის სიტყვები, მედვედევის სიტყვები, უამრავი. შესაბამისად უთხრა, რა ხარფილა შეცვლა. ჩვენ შორის არაფერი არ ხდება, ჩვენ ვილაპარაკოთ აფხაზებთან, ოსებთან, გინდა შემოსვლა და დააკაკუნე აფხაზურ კარებზე, დააკაკუნე ოსურ კარებზე. ნახოთ
როგორ შემოგიშვებენ. ჩვენ კი არ უნდა შემოიყვანოთ რუსები, მათ შემოიყვანონ. Ანუ უამრავი რესურსები არ უნდა მოხდარიყო ისას მოხდა 2008 წელს. არ უნდა მოხდარიყო ოკუპაცია, არ უნდა მოხდარიყო აღიარება. სამწუხაროდ მოხდა, მაგრამ ნებისმიერ გონიერი პოლიტიკოსი ნებისმიერ სიტუაციიდან გამოსავალს იპოვის. Და ჩვენ გვაქვს უნიკალური შანსები, რა, რომ არ სოსებს, არ საფხაზებს, არ ტერის შანსები დამოუკიდებლობისა არ აქვთ. Და ამიტომ ჩვენ უნდა ვაღიაროთ პრობლემა, როცა მაბრალებენ ხოლმე. Ვერსად ვერ ნახავენ ფრაზას ზაქარიაშვილი აღიარებს აფხაზეთის დამოუკიდებლობას. ხოლმე ნახავენ ფრაზას ზაქარიაშვილი აღიარებს აფხაზურ პრობლემას. აფხაზურ ჩვენ უნდა ვაღიაროთ ეს არსებობს და კეთილი ვინებოდა დავიწყოთ მასთან მუშაობა. ესაა ჩვენ მთავარი ამოსავალი წერტილი. ქართულ აფხაზურ და ქართულ ოსურ ურთიერთობებში უამრავი რესურსია ჩადებული. არ აბსოლუტური, მაგრამ უამრავი. ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ უარსობთ რუსეთზე. Იქ სხვა თემებია, მაგრამ ჩვენ უნდა მაქსიმალურად ვეცადოთ რუსეთი გამოუყოთ, როგორც პუტინი ამბობს, კატლეტები გამოუყოთ ბუზებისაგან. მაგრამ გამოუყოთ ჩვენ აფხაზები, ქვია, რუსეთისაგან. ცალკე ამათ ვლაპარაკოთ, ცალკე ამათ ვლაპარაკოთ. ძალიან დიდი მადლობა. წარმოთებას გისურვებთ, იმედი მაქვს, რომ გეგმა უფრო ასე რომ ჩამოყალიბდება. მაგრამ გეგმა არსებობს, მაგალითად, რომ უფრო ერთი ნახევარი საათი თქვენთან ეთერში დეტალებში გეტყვით, რა ნაბიჯი არ მოყვება დიდი სემონების. სიტყვაზე გიჭერდა სამომავლოდ. სემონები, როდესაც საქართველოსში იქნებით, ვიცი რა ხარ რეგიონებში. უფრო დეტალურად განვიხილოთ ეს გეგმა. პატო ზაქარიაშვილი იყო მატრიცის სტუმარი, დღევანდელი მატრიცა თანდათან ბოლოსკენ მიდის და როგორც ყოველთვის, სანამ გადაცემა დასრულდება დღის სიტყვა. ალბათ ყველა ალბათ ძნელი გამოსასმები არ არის, რომ ყველაზე ხშირად გამეორებადი სიტყვა დღეს მატრიცაში და მატრიცში გარეთაც ქვა. პირველი ასოციაცია, რომელიც ამ სიტყვის გაგონებაზე მოდის, უნდა გამოვტოვოთ. თუმცა ზოგადად ქვა საკმაოდ პოპულარულია ქართულ ზეპირ სიტყვიერებაში. ზედმეტი დაძაბვის გარეშე ნებისმიერი მეტნაკლებად განათლებული ადამიანი შეძლებს მინიმუმ 10 ანდაზა მაინც გაიხსენოს, სადაც ეს სიტყვა ფიგურირებს. მდიდარი მარაგი არსებობს იდიომების თვალსაზრისითაც, თუმცა დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე ალბათ ყველაზე აქტუალური კუდით ქვის როლაა. ჯერჯერობით ნაციონალები ქვას ხელით ისურიან. მივა თუ არა საქმე კუდამდე, თითოეული ჩვენთაგანის არჩევანია. ეს იყო მატრიცის ბოლო რუბრიკა, შევხვდებით ერთმანეთს. ხვალ, ზუსტად 10 საათზე მეცხრეზე მატრიცაში. ნახვამდის.